დღეს დავაფუძნეთ ჩვენ ფრაქცია ქუთაისი, ეს არის დამოუკიდებელი კანდიდატების მიერ დაფუძნებული ფრაქცია. ფრაქციის წევრები არიან კახა ნურალიძე, ცნობილი ექიმი, და გიორგი სიხარულიძე, ქუთაისის მესხიშვილის სახელობის თეატრის დირექტორი, შესანიშნავი პიროვნებები. ბატონმა კახა ნურალიძემ დატოვა ნაციონალური მოძრაობა და ჩვენ ვთქვით, რომ და როგორც დამოუკიდებელი პიროვნების აგრებულოს წევრები და ფრაქცია ქუთაისი შეძლებს იყოს პიონერი ამ საქმეში, რათა დროზე მოახერხოს სწორ რელსებზე გადაყვანა ქალაქისა, იმიტომ რომ ის პოზიცია, რაც ნაციონალურმა მოძრაობამ დააფიქსირა და მერი მოსწრებაზე აირჩიეს, ეს ჩემი და ჩვენი ღმარწმენით არის ნაბიჯი, რომელიც ქალაქს უმზადებდა ჩიხში შეყვანას. ამიტომ დღეს ამ პოზიციაზე, რომ კონსტრუქციული თანამშრომლობა არის საჭირო ცენტრალურ ხელისუფლებასთან, არის ძალიან ბევრი საკრებულოს წევრი ამაზე და უახლეს პერიოდში ჩვენ ამ ნაბიჯის შემდეგ შევძლებთ იმას, რომ საკრებულოში შეიცვალოს უმრავლესობა და ნაციონალური მოძრაობა არც შემთხვევაში ვერ იქნება, იმიტომ რომ ეს არ არის საზოგადოების მოთხოვნა დღეს. საზოგადოებამ გამოხატა სხვა აზრი და ის წევრები, რომლებიც ჯერ კიდე შიშის ქვეშ ყავდათ იქ გაერთიანებული, ნელ-ნელა თავისუფლდებიან ამ შიშისგან და ძალიან ბევრი ადამიანი მათგან არის მზად გადადგა სწორი ნაბიჯი და ეს არის მართლაც მისაღები. ქართულ ოცნებასთან რა თქმა უნდა იქნება კავშირები, იმიტომ რომ მართველი პარტია და რა თქმა უნდა არ გამოვრიცხავ იმას, რომ ჩვენ აქტიური ურთიერთობა გვექნება მაჟორიტარ კანდიდატთან, გვექნება ცენტრალურ ხელისუფლებასთან. ეს არის ძალიან ნორმალური და ჯანსაღი პროცესი. სწორედ ამას ვამბობ ჩვენ, რომ არ იყოს ქუთაისი რაღაც სხვა სიფრთხეზე და არაზროვნებდნენ, რომ ნაციონალური მოძრაობის უმრავლესობა გვაქვს და ჩვენ ამას მოვატრიალებთ და შევაბრუნებთ და ასე შემდეგ. ეს არის უტოპიური იდეები, რომელიც დღეს საზოგადოების მხოლოდ გაღიზიანებას იწვევს. დღეს საჭირო არის სწორი კონსტრუქციული თანამშრომლობა, რომ ქალაქი განვითარდეს ისე, როგორც საჭიროა და შეუქმნებად გახდეს ქალაქის სწორად განვითარება და ქალაქის ინფრასტრუქტურული პროგრამების განვითარება. ძალიან ბევრი საკითხია, რომელიც ქალაქისთვის არის სასიცოცხლო მნიშვნელობა. კიდე გეუბნებით, ხელისუფლების მეხუთმე იყო ის წელი ცხოვრება და ეხლაც ალბათ ახალი ხელისუფლება მოვიდა და ახალი ხელისუფლების მეხუთმე გახდება. ფრაქცია ქუთაისელთან თანამშრომლობის კუთხით, მან ჩვეულებრივად ჩვენ წინა საკრებულოშიდან და ეხლა საკრებულოშიდან ერთპარტიული სისტემა არ ქონია, არც წინა საკრებულოში, არც საკრებულოში იყო მრავალპარტიული სისტემა, სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლები, ესე იგი ნაციონალური მოძრაობა უმრავლესობით იყო წარმომადგენელი და ეხლაც არის უმრავლესობით წარმომადგენელი ამ საკრებულოში. და ჩვეულებრივად თუ კი ვინმეს რაიმე ჩვენი ძირითადი ამოცანა არის, რომ ქალაქს ვემსახუროთ და ქალაქისთვის ნორმალური პროექტები გავაკეთოთ იმისათვის, რომ ქალაქის ინფრასტრუქტურამ და სხვა სოციალურმა პროექტებმა ნორმალურად ფუნქციონიროს, ამ პროცესებში თუ მიიღებენ მონაწილეობას, ალბათ იმედი მაქვს, თუნდა ხაზს გავუსვებ, რომ ალბათ ბატონ კახას გაუჭირდება თბილისი და ამ პროცესებში მონაწილეობის მიღება, როგორ მოახერხებს, თუ კი აქტიურ პოლიტიკას შეაპირებს ჩაბმას, შეიძლება მიიღოს ის გადაწყვეტილება, რომ დატოვოს იქ სამსახური თბილისში და ჩამოვიდეს და ქუთაისში. თუმცა როცა ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის წევრი იყო რაოშტი და მას ამაში ხელს ჩემთვის გაუგებარია, კონსულტაციები არ გაუღია ფრაქციის წევრებთან. ეხლაც კანონის თანახმად არ აქვს უფლება არც ბატონ კახას და არც ბატონ გიორგი სიხარულიძეს, ორი ფრაქციის წევრები იყვნენ, არც ერთს და არც მეორეს შეჯერობით განცხადება ფრაქციებიდან გასვლის შესახებ არ დაუწერია. ალბათ დაწერენ ისინი განცხადებას, ფრაქციას დატოვებენ და შემდეგ შეუდგებიან თავიანთ საქმიანობას. კანონში ცალსახად წერია, არც ერთ საკრებულოს წევრს არ აქვს უფლება ორი ფრაქციის წევრი იყოს. ანუ პირობითად, როდესაც განცხადებას აკეთებ, რომ გინდა რომელიღაც ფრაქციის წევრი იყო, იმავე დროს საკრებულოს გადაწყვეტილების მიხედვით, როდესაც ჩამონათვალე მტკიცდებოდა 2010 წელს ფრაქციების პიროვნებების, ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრები არიან ბატონი გიორგი სიხარულიძეც და ბატონი კახა ნურალიძეც. ანუ ისინი თუ არ დატოვებენ ამ ფრაქციებს, რა თქმა უნდა, კანონს ცალსახად წერია, ერთ დეპუტატს აქვს უფლება იყოს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ფრაქციის წევრი.